გაეროს კვლევების თანახმად საქართველოს მოსახლეობა 2050 წლისთვის შემცირდება და 3 მილიონი იქნება. გაეროს კვლევებისგან განსხვავებულ პროგნოზს აკეთებენ სტატისტიკის დეპარტამენტში. რა მონაცემები აქვთ ქართველ დემოგრაფებს და რამდენად რეალურად მიიჩნევენ გაეროს კვლევის შედეგებს საქართველოში? დეტალები ნახეთ სიუჟეტში. გაეროს კვლევების მიხედვით საქართველოში 2050 წლისთვის მოსახლეობა 3 მილიონამდე შემცირდება. გამოკვლევების თანახმად 2005 წელს მოსახლეობა 4.474.000 შეადგენდა. 2025 წლისთვის კი ეს რიცხვი 3.917.000-მდე შემცირდება. უკვე 2050 წელს კი საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა 2.985.000 იქნება. გაეროს დღევანდელი მონაცემი ემთხვევა ჩვენს დაბალ ვარიანტს, ჩვენი პროგნოზის დაბალ ვარიანტს. ანუ არსებობს სამი ვარიანტი: დაბალი, საშუალო და მაღალი ტემპით ზრდის ვარიანტი. აი ჩვენ საშუალო ვარიანტში დღეს რომ მივიჯეროთ, გამოდის 3 მილიონზე მეტი მოსახლეობა 2050 წლისთვის. გაეროს მონაცემებს ქართველი დემოგრაფების მიერ ჩატარებული კვლევებიც ნაწილობრივ ემთხვევა. დემოგრაფი ავთანდილ სულაბერიძის კვლევის მიხედვით 2050 წლისთვის საქართველოში შობადობა ნაწილობრივ შემცირდება. ასევე გაიზრდება სიკვდილობის ტენდენციაც. მოკვდაობა თავისთავად მაღალი იქნება და დაახლოებით ეს იქნება 14 პრომილეს ფარგლებში. ანუ 5 ადამიანით მეტი გარდაიცვლება, ვინმე დაიბადება საქართველოში საერთო ჯერში. ბუნებრივი მატება იქნება უარყოფითი და მატება არ გვექნება ბუნებრივი მოძრაობის ხარჯზე. გაეროს კვლევებისგან განსხვავებით დამაიმედებელ პროგნოზს აქვეყნებს სტატისტიკის დეპარტამენტი. ბოლო წლების განმავლობაში შობადობა საქართველოში საგრძნობლად გაზრდილია. თუკი 2008 წელს შობადობა საქართველოში 59287 შეადგენდა, 2009 წელს ეს რიცხვი 63367-მდე გაიზარდა. გაეროს პროგნოზებით სხვა ქვეყნებში მოსალოდნელი დემოგრაფიული მდგომარეობა ასეთია. საუკუნის შუა წლებისთვის ინდოეთი ჩინეთის ადგილს დაიკავებს. ამ ქვეყნის მოსახლეობა 489 მილიონით გაიზრდება. შობადობის ტემპის შემცირების მიზეზით ჩინეთის მოსახლეობა მხოლოდ 76 მილიონით გაიზრდება და 1,4 მილიარდს მიაღწევს.